და ვაქცინაციის პროცესის გააქტიურებასთან ერთად, მთავრობა მასობრივი იმუნიზაციის დაწყებასაც შეძლებს. მზაობა ჯანდაცვის სექტორში არსებობს ამ დროისათვის ქვეყანაში 55.000 მოქალაქეზე მეტია აცლილი. ორმაგი იმუნიზაცია უკვე 9.000 ადამიანზე მეტმა გაიარა. ვაქცინაციის კამპანიას დღეს იუსტიციის მინისტრი და უწყების თანამშრომლები შეუერთდნენ. ლევან მორჩიაშვილი გვეტყვის უფრო მეტს. Levan დავიწყებ უახლესი ინფორმაციით ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ ჩინური წარმოების სინოფარმის ვაქცინას ავტორიზაცია მიანიჭა, რაც იმას ნიშნავს, რომ ვაქცინამ ექსპერტთა ჯგუფის აღიარება მოიპოვა და ის ეფექტურ და უსაფრთხო ვაქცინად დღეიდან უკვე ოფიციალურადაც ითვლება. Ამის შემდეგ ჩინური ვაქცინა, რომლითაც იმუნიზაციის პროცესი საქართველოს 3 დღის წინ უკვე დაიწყო, COVAX-ის პროგრამაშიც ჩაერთვება. 55.000-მდე აცრელი და მათ შორის ორივე დოზით 8700 ვაქცინირებული ადამიანი. საქართველოში იმუნიზაციის პროცესი აქტიურად დაიწყო, თუმცა ეს რისხვები საკმარისი არ არის და ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური ვითარება ყოველდღიურად მძიმდება. ათასობით ინფიცირებული და ათობით გარდაცვლილი ჩვენი ქვეყნის COVID სტატისტიკისთვის ბოლო კვირების განმავლობაში უკვე ტრადიციად იქცა. იმისთვის, რომ ცხოვრების პანდემიურ რეალობამდე არსებულ წესს დაუბრუნდეთ, საჭიროა ქვეყნის მოსახლეობის 60%-ის აცრა. ეპიდემიოლოგები კი იმუნიზაციის პროცესში მოსახლეობის კიდე უფრო აქტიურად ჩართვის აუცილებლობაზე საუბრობენ. Imunizacijos procesi ქვეყანაში უკვე აქტიური ტემპით მიმდინარეობს. Დღეს სინოფარმის ვაქცინით იუსტიციის მინისტრი აიცრა. Რადი ბრეგაძესთან ერთად ვაქცინის პირველი დოზა მისმა მოადგილემაც გაიგეთა. Იმუნიზაციის პროცესში ჩართვის შესაძლებლობა სამინისტროს იმ სამსახურების თანამშრომლებსაც მიეცათ, რომელთა საქმიანობაც სერვისის მოწოდებას უკავშირდება. Მათ შორის არიან იუსტიციის სახლის, აღსრულების ეროვნული ბიუროსა და სპეციალური პენიტენციური სამსახურის წარმომადგენლები. Ფიქრობ, დღეს უკვე ერთობლივად თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა გაიღოს საკუთარი წვლილი ამ ბრძოლაში, იმისათვის რომ დაუბრუნდეთ ცხოვრების ნორმალურ რიტმს. Ძალიან მოხარულია, რომ იუსტიციის სამინისტროს თანამშრომლები აქტიურად იღებენ მონაწილეობას ვაქცინაციის პროცესში. ჩვენი ახლობლების და მომხმარებლების ჩამთელობისთვის იუსტიციის სახლი, რომელიც შეზღუდვების და უქმეების პერიოდში ემსახურებოდა თავის მომხმარებელს, ამეთრით გამცნაბირს ქვეყანაში პანდემიის დასამარცხებლად. ვაქცინაცია უკვე ჩაუტარდათ სპეციალური პენიტენციური სამსახურის, როგორც აღმოსავლეთ, ასევე დასავლეთ საქართველოს რეგიონში მომსახურე თანამშრომლებსაც. სისტემა წელიწადზე მეტი ამ შავრდებულებში კორონავირუსის გავრცელებას ეფექტიანად ებრძვის. ბოლოს ჩატარებული ინტენსიური PCR ტესტირების ფარგლებში, სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში ვირუსის არცერთი შემთხვევა არ გამოვლენილა. ყველა მოქალაქე ვალდებული არის, რომ ეს აცრა ჩაიტაროს, რათა როულად იქნას დამარცხებული ეს პანდემია. ამ ღონისძიებების ერთობლიობა მოქცა შედეგად ის, რომ ამ ბოლო პერიოდში მასიურად ჩატარებულმა PCR ტესტირებებმა მჟავრდებულებში მოქცა ის შედეგი, რომ არცეთი მჟავრდებული არ არის ვირუს დადებით. სინოფარმის ვაქცინით აიცრნენ დღეს თბილისის ხანდაზმულთა პანსიონატის თანამშრომლები და ბენეფიციარებიც. ვაქცინაციის პროცესს ჯანდაცვის მინისტრი მოადგილეებთან ერთად ესწრებოდა, რომელთაც ყურადღება იმუნიზაციის პროცესის კიდევ უფრო გააქტიურების აუცილებლობაზე გაამახვილეს. ხოშაბადისთვის დაგეგმილი არის ქუთაისის პარციონატში მსგავსი აქციის ჩატარება, რათა ჩვენ ყველაზე მოწყოლადი მოსახლეობისთვის და ვისთვისაც COVID პანდემია ყველაზე დიდ რისკს წარმოადგენს, მაქსიმალურად დროულად შევქმნა და უსაფრთხო გარემო. დედამიწის მოსახლეობის პრობლემაა და ამაზე ახლა თუკი გადარჩენაზე ფიქრობს დედამიწის ქვეყნების მთავრობები, ერთადერთი გზა არის ვაქცინაცია. 12-დან 18 წლამდე მოზარდების იმუნიზაციის პროცესში ჩართვა ჯერჯერობით არ იგეგმება. სფეროს ექსპერტები განმარტავენ, რომ ეს სავარაუდოდ მას შემდეგ მოხდება, რაც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ოფიციალური დასკვნის შემდეგ კონკრეტულ რეკომენდაციებს გაასაჯაროებს. აუცილებლობა დავიწყოთ ვაქცინაცია ბავშვებში მანამ სანამ არ იქნება უფრო მაღალი დონის ავტორიზაცია არ არის. ეს დამოკიდებულია მაინც მდგომარეობას, ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობას. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში ვაქცინაცია აქტიურ ფაზაში შედის, ეპიდემიოლოგიური ვითარება მძიმდება. ყოველდღიურად COVID-19-ით ათეულობით ინფიცირებული იღუპება, მათ შორისაა 34 წლის ახლადდამშობიარები ქალი და ჩვილიც. პაციენტი საავადმყოფოში რამდენიმე დღე მართვით სუნთქვაზე იმყოფებოდა. ორგანოების მძიმე დაზიანების გამო კი მისი გადარჩენა ექიმებმა ვეღარ შეძლეს. ჩვილი იყო ძალიან პატარა, ანუ თხენაკლი, დაბალი წონით. სამცხეროდ მისი სიცოცხლის შენარჩუნება ვერ მოხერხდა. ზოგადად მდგომარეობა იყო ძალიან მძიმე და საბოლოო ჯამში 6 მაისს, როგორ ნაშვილადობის გარდაიცვალა.
Vaccinații se reunul igec mismihedvit, Lisbolum de Mosahleobis, samot procent zemetisat raunda moherhtes, mai si de nacrele Mosahleobis, driurime cionebeli, șudiata sam de unde gaizardos, ivlisi de anghi masobrevi imunizații, procesi ram de nime vaccinit, ertidroula dunda daițos. Ahlakirogorie pe Twitter, am soplioșii gasul dreghame.